საღამო მშვიდობის სალოდოს მოყვარულნო. 17 იანვარი 19:45, რას ნიშნავს ეს? დიახ, იცით ყველამ, ჩვენი დროა საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმებზე დღეს ცოცხალი ლეგენდის დაბადების დღეა, ქართული და მსოფლიო ჭადრაკის ერთ-ერთი ლეგენდა მაია ჩიბურდანიძის დაბადების დღეა დღეს. ძვირფასო ლოტოს მოყვარულებო, ხუთ გზის მსოფლიო ჩემპიონი, ცხრა გზის ოლიმპიური ჩემპიონი. აღარ ჩამოთვლი კიდევ იქ რეები აქვს მოგებული, ვკითხულობდი ქალბატონი მაიას ბიოგრაფიას და სასწაული მოკლედ მოჭადრაკეები გვყავს ჩვენ ქალები განსაკუთრებით საქართველოში და ფიდეს რეიტინგით ქალბატონი მაია ქალთა შორის მსოფლიო რეიტინგში ათეულშია შესული. მოკლედ ქალბატონ მაიას ვულოცავთ საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით დაბადების დღეს იუბილეს, წარმატებებს უსურვებთ ყველა მიმართულებით და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, დიახ, ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ. 2280 ტირაჟი ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა 89000 ლარზე მეტი რომ გვაქვს ამ დროისთვის ჯეკპოტი თქვენთვის გამზადებული და 27000 ლარზე მეტი გვაქვს გამზადებული მეორე კატეგორია. ჩვენ დავიწყოთ 3 2 1 დავიწყოთ. პარასკევია დღესაო, ორი ლოტოა დღესაო. მოკლედ ჩვენი ეთერის დასრულების შემდეგ იცით რომ ერთ საათში რუსთავი ორზე 1,800,000 ლარზე ნომინესა გელოდებათ და მორიგი მცდელობა იმისა რომ გახდეთ მილიონერი, ეს უკვე რუსთავი ორზე. ჩვენ კი დავიწყოთ და პირველი ბურთი აგერ უკვე ამომზერდა და ჩამოსრიალდა შვიდიანი. შვიდიანმა გახსნა 2280 ტირაჟი, გვაქვს უკვე შვიდიანი, მაგრამ პირველ ბურთად ჯერ კიდევ წინ არის ბურთების რაოდენობა. ხუთიანია თუ არ ვცდები? კი ბატონო, არ ვცდები და ხუთიანი არის მეორე ბურთი შვიდის შემდეგ, ხუთიანიც მოღორდა და ჩამოგორდა. აბა ვნახოთ მესამე ბურთი რა იქნება დღეს. დღეს სხვათა შორის კიდევ ერთი სიურპრიზი გელოდებათ. ერთიანი არის მესამე ბურთი. მესამე ბურთი არის ერთიანი, რა ქვემოთ ვართ ჯერ რაღაცეებში. აბა ლოტოტრონ აწიე ზევით. კი ბატონო, აწია და ოციანიც ჩამოაგორა. მეოთხე ბურთად ოციანი ჩამოგვიგორდა დღევანდელ ტირაჟში და ან ბოლო ბურთი, ან ოქროს ბურთი. ახლა ეს ორი ვარიანტია, მეტი არა. ნუ ბოლო ბურთში ძალიან ბევრი ბურთი ტრიალებს. და იქვე ოცის მეზობელიც ჩამოგორდა 19. აი ასე გამოიყურება 2280 ტირაჟის კომბინაცია. გადავიმეოროთ ჩვენ. 7, 5, 1, 20 და 19. 7, 5, 1, 20, 19. სანამ შედეგები იქნება, ძვირფასო ლოტოს მოყვარულო, მოკლედ არიან ადამიანები, ვისაც ძალიან უმართლებთ და თან არიან ადამიანები, ვისაც თავისი თეორია აქვთ, თავისი რაღაც ისეთი აქვთ განტოლებები თუ ამოცანები თუ გამოცანები. მოკლედ მინდა გითხრათ, რომ არის ესეთი ადამიანი, ბატონი რუბენ ფერაძე, რომელმაც შარშან იანვრის თვეში, სხვათა შორის, შარშან იანვრის თვეში 5.35 ოქროს ბურთში ჩემთან ჩემი ეთერის დროს მოიგო მეორე კატეგორია 29,000 ლარზე მეტი. წელს მინდა გითხრათ უფრო სწორედ შარშან დეკემბერში ახალ წლამდე ბატონმა რუბენმა კიდევ ერთი დიდი მოგება აღნიშნა და უკვე 6.42-ში მოიგო მეორე კატეგორია 109,000 ლარზე მეტი. ჩვენ მაშინ გაგაცადით ბატონი რუბენი და ახლა კიდევ მეორე ჯერ უნდა გაგაცნოთ იგი. ვნახოთ სიუჟეტი. გილოცავთ ბატონო რუბენ 109,000 ლარის მოგებას გილოცავთ. მადლობა, დიდი მადლობა. სულ თან მეორე რამხელა თანხა მოიგეთ ხო მეორე? შარშან 20 შარშან რამდენი იყო, ახლა ვიტყვი კიდე მეტი უნდა მოვიგო, მაგრამ არ გეწყინება. არა, გაგვიხარდება. გაგვიხარდება. მობრძანდით აბა. მადლობ. გასულ წელს თქვენთან ვიყავით, სადღაც 22,000 ლარი მოიგეთ 6.42-ში. ხო. წელს მოიგეთ 109,000 ლარი და მომავალ წელს ვის მოგებას გეგმავთ? აი თქვენ როგორ ვისიურვებთ ახლა რა მოვიგო, რამდენი მოვიგო მითხარი და იმას მოვიგებ. ჯეკპოტი. ნამდვილად მაგასაც მოვიგებ. მოგებული თანხა რა თქმა უნდა ბავშვებს უნდა მოვახმარო და მე მშვიდობაში მოგახმაროთ ხო, გაიხარება აბა, გაიხარება. ხო. თქვენ კიდევ შეგახსენებთ. იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება კი შეუძლია ყველას. მინდა გითხრათ, რომ ბატონ რუბენს პირადად ვიცნობ უკვე, იმიტომ რომ ხშირად ამ მოგების შემდეგ ხშირად გვხვდება ხოლმე მარჯანიშვილის ტერიტორიაზე და სხვათა შორის არ ტოვებს დღეს რომ არ ითამაშოს საქართველოს ეროვნული ლატარიის სხვადასხვა აქტივობები და მომენტალურ ლატარიებსაც ვგულისხმობ. წარმატებები კიდევ ერთ მოგებას უსურვებ ბატონ რუბენს, ძალიან მაგარია ასეთი ბაბუა რო გყავს და მშვენიერი მეუღლეც არის და ძალიან მაგარი ადამიანია ბატონ რუბენი. ყველას მინდა გადმოგესხათ ბატონ რუბენის წყალი მოგებების ამბავში ც და ჩვენთან რა ხდება? 934 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში აი გუშინ ვერც ერთმა თქვენთაგანმა, დღეს კი მე ოთხი თქვენთაგანი არის მესამე კატეგორიაში გამარჯვებული და გაიყო შესაბამისად მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი ამბავი იყო 2200 მე-80 ტირაში. მე სულ რამოდენიმე დღით დაგემშვიდობებით არ დაგავიწყდით ერთ საათში რუსთავი 2-ზე გადართეთ 1 800 000 გელოდებათ აბა ყველას კარგი შაბათკვირა.